თქვენ არ დადიოდით ქუჩა-ქუჩა და არ აგროვებდით ამ ხელმოწერებს ჩვენ საწინააღმდეგო აზრის გავრცელებით. ეს მანამდე მანამდე მოხდა სანამ ეს ამბავი მოხდება თუ იმის შემდეგ გაკეთდა ეს შეგროვება? შემდეგ გაკეთდა, იმ დღეს ჩამოვლა. შემდგომ გაკეთდა ადამიანებთან ჩამოვლა და თვითონ პოლიციელების მხრიდან, როდესაც ხალხი გვირეკავდა და ზოგის ვეუბნებოდა, ვერც გავიგებთ რაზე მოვაწერეთ ხელიო. ხო, ისინი დადიოდნენ ჩვენ საწინააღმდეგო აგიტაციას ატარებდნენ და ხელმოწერებს აგროვებდნენ ასე. ეს მოხდა მას შემდეგ. ამის ნიადაგზე არ მოხდენილა ეს დარღვევა. შეიძლება ერთი შეკითხვა მაქვს ბოლოს ბატონ ბატონო შალვა, თქვენ ბრძანეთ, რომ ჩვენ თქვენი ასე ვთქვათ სამსახურებრივი მოვალეობა არის, რომ დაიცვათ მოქალაქეები, დაიცვათ ადამიანები, რომლებიც არიან გდანის ტერიტორიაზე. თუ თვლით თქვენ იმას, რომ მოქალაქეები, ისინი რომლებიც პოლიციამ დაარღვია, რომლებიც ასევე გდანის ტერიტორიაზე ცხოვრობენ, მათი უფლებებიც უნდა დაიცვათ. თუ თვლით ეგ შეკითხვა მოხსნილია, რამე თუ ჯერ ლაპარაკი ესე მაგაზეა და ამ შემთხვევაში, რომ მოხდა თულა დარღვევა. ამიტომ ეხლა მათი ისეთი კითხვა რომელიც ამ შემთხვევაში არ არავის არ დარღვევას ადგილას. ჯერ ესე იგი ჯერ უნდა ეგ უნდა გავადგინოთ შენ დარღვევა მოხდა თუ არა და ჩვენ მაინც ვნახავდით რომ რა ხარისხი რა მოხდა, ვინ ესე იგი როგორ მოხდა ეს ამბავი თუ არ იცი მართლა იყო თუ არა დაზიანების ფაქტი ფიზიკური ზემოქმედების ხარისხში. მიპასუხებთ ბატონო თამაზ, როდესაც ეს მოხდა ეს ცემა, ეს იყო უკვე საღამო ხანი და მთელი გდანის პოლიცია მანქანების საშუალებებით გვეძებდა, როდესაც ისინი წავიდნენ, შემდეგ ისევ გვეძებდნენ, კორპუსებში დამოვარდნენ, რომ ვეპოვეთ ჩვენ. ამის გამო ჩვენ, რა თქმა უნდა, ზეწოლის ქვეშ ვიყავით და ჩვენი ერთადერთი, ასე ვთქვათ, მიზანი იყო როგორღაც მშვიდობიანად გდანის ტერიტორიიდან გავსულიყავით, რომ პოლიციას ისევ ხელში არ ჩავეგდეთ და ისევ რაღაც არის. მქონდა იმ დროს მობილური ტელეფონი და იმ ტელეფონის საშუალებით გვეუბნებოდნენ, არ გამოხვიდეთ, ჩვენ ერთ-ერთ ბინაში შევაფარეთ თავი, არ გამოხვიდეთ, ყველგან ტრიალებს პოლიცია. არა, ეხლა უშუალოდ ამ შეკითხვის პასუხი შეიძლება ნაკლებად არის. შეიძლება მეტად ეს არის მიზეზი. შეიძლება მეტად. ბრძანეთ, კი ბატონო, ყველაფერი. როდესაც ამ მომენტში ჩვენ მოვახერხეთ თავი შეგვეფარებინა ახლო მდებარე ბინას, მაგრამ ისინი როგორც კი მივიდნენ, იქ ახლო იყო პოლიციის განყოფილება, მათ მოიფიქრეს, რომ ეს ფირი მაინც ჩვენ ხელში იყო, სადაც ბატონი გივი ექიძაშვილი მიკროფონში გაყურის, რომ ჩვენ წარმართები ვართ და დავხოთ აქ ჩვენ. ეს არის ნუ დადასტურება და ისინი ამ ფირის გამო ჩვენ დაგვდებდნენ. ის ნუგზარი, რომელიც ფაქტიურად რომელსაც ბრძანება ჰქონდა, არალეგალური ბრძანება ჰქონდა ზარის აყვანისა, ის ამოვარდა მეზობელ სადარბაზოში, მეორე სადარბაზო, სადაც ჩვენ ვიყავით, ვერ მოგვაგნო. ლანძღვა გინებით, რომ სად არიან ეს იეღოველები, ნუ მათ რა თქმა უნდა ეს არ ნუ ჩვენ იეღოველები, სად არიან ეს იეღოველები და ისინი გვეძებდნენ ჩვენ რომ დავეჭირეთ. ჩვენ გვქონდა მობილური ტელეფონი, რომელზეც არა, ხო? სხვები არიან. ესე იგი, მათ ჰქონდათ მობილური ძალიან ხო თავი შეიკავეთ, რადგან ხელი მეშლება საუბარში. მათ ჩვენ გვქონდა მობილური ტელეფონი, მობილურ ტელეფონზე გვირეკავდნენ ჩვენი მრევლის ხალხი და გვაფრთხილებდნენ, არ გამოხვიდეთ გარეთ, ყველა ქუჩაში დადიან, თქვენი მანქანა სადაც არის დატოვებული, იქაც დადიან პოლიციელები, ჩვენ ვერ გამოვდიოდით გარეთ. ამავე დროს დავრეკეთ ჩვენ ერთ ჩვენ მეგობარს, რომელსაც ჰქონდა დიპლომატური კოდი, რადგან ჩვენთვის საშიში იყო იქიდან გამოსვლა. ისინი მოვიდნენ მანქანით ახმეტელის მეტროსთან. ჩვენ ვერ მოვახერხეთ მათამდე მისვლა, გავუგზავნეთ სულ სხვა პიროვნება, პატარა ბავშვით, რომ მათ ეჭვი არ აეღოთ. ისინი მოვიდნენ ამ მანქანით, გამოგვიყვანეს, ჩვენ ავიღეთ ფირი, სხვა ადგილზე გვქონდა ფირი უკვე ამ ამასობაში გადამალული, რადგან ისინი ფირის გულისთვის დაგვდებდნენ. ჩვენ გამოვაქციეთ იმ ტერიტორიიდან, თუმცა მანქანები აგვყვნენ, ნინო, მანქანები აგვყვნენ, ჩვენ მივედით ამერიკის საელჩო. რა? ეს როგორ შეიძლება მაინც გავერთეთ ჩვენ გავერთეთ თქვენ ესე იგი თქვენ იყავით ეს აქცია ეწყობა პროპაგანდული. ხო? ხო? თქვენი შეხედულებები რომ ესე იგი გავუძებოთ ხალხს. ესე რომ გააგებინოთ, ხო ალბათ კიდე ერთხელ რუმდენიმე პირველ კითხვას თქვენ ვარიანტად გამოტანით მაშინ. ჩვენ შეგვიძლია ეს სიტყვა პროპაგანდა ვიხმაროთ, მაგრამ ეს არის ჩვენი აღმსარებლობის, ანუ ჩვენი აზრის ხმამაღლა გამოტანა. ეხლა ვის ხაზი ის არის, რომ გაიგოს სხვანმა, ხო ხალხმა გაიგოს და ნუ ის აზრის ხმამაღალი გამოცდა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ეგ არის, მაგრამ აი რა საშუალებებს იყენებთ თქვენ მაგის სამაგისოდ? ეს თქვენ ჩვეულებრად ლაპარაკობთ ქადაგებთ ხალხში, თუ ესე იგი მეგაფონი გიტავიათ, თუ რაღაცა კი დამატებით საშუალება დაჭირდება. თუ ეგეც გავიგოთ რა. პატივსაცემულო მოსამართლე, რა თქმა უნდა აქ ნათქვამი იყო რომ ეს იყო ღრიალი და ხმაური, ეს ჩვენთვის ჯალობა არის. ეს არის იამაჰა, რომელზეც დამპყრელი არის და მომღერლები, რომლებსაც შეწყობილად ისინი მღერიან. რაც შეეხება იამაჰაზე გალობას, ეს ნუ ორღანზე გალობა, ასე ვთქვათ, ეს მიღებული არის სხვადასხვა საეკლესიო რომელ ეკლესიის ჩვენ ვიცით, რომ ბახი და ბეთჰოვენი ორღანზე უკრავდა საეკლესიო, წერდა საეკლესიო მუსიკას. როდესაც პოლიცია ასეთ საეკლესიო სიმღერას ისეთი როგორიც არის გალობა მათ ხმაურს უწოდებს, რა თქმა უნდა ჩვენ ამას არ ვეთანხმებით. იქ იყვნენ ბავშვები, აბსოლუტური სისხლია ბატონო. და ეს იყო გალობა და ეს იყო ბიბლიის შესახებ საუბარი. ეს არ იყო ყვირილი, ეს არ იყო აბა შეიძლება თქვენ ამას უმეტეს მე არც ამაქვს ისეთი. ძალიან ბიბლიაზე სასწავლი ორღანზე უკრავენ. რა შორის თავ ხო თავი შეიკავოთ, ასე არ შეიძლება, არ არის ბატონო მოსამართლე. არა, რო დამისვენა უყურეთ ამის სისხლის ლაპარაკი. ამდენი ხანია სასამართლო რა საინტერესო ძალიან ხო სიტყვა მომცეთ მე. აბა პასუხი, რაც არ შეიძლება იმას ნუ ავალებთ. პროცესი არის სასამართლოა. მოიცეთ მოვედით იმისათვის, რომ არ მოусმინოთ ასეთ რაღაც მაპატიად და რაღაც ყველა წარმოუდგენელ რაღაცებს. რომელ ბიბლიაში წერდა რომ ორღანზე უკრავდნენ და ცეკვავდნენ ქუჩაში. სასამართლოში გასცემის უფლება პოლიციის მოქალაქეს. ეს არ უნდა მოусმინოთ და გავაჩეროთ იმ ქუჩივები. როგორ შეიძლება ესე რამეს კეთება? შეიკავეთ. კითხვას ვაძლევ, რომელ ბიბლიაში წერია მაშინ რომ მე მინდა გასცემ ჩემ შვას რომ მაგის უფლება არ გაქვთ და რაღაც.